ხუთი საბავშვო ბაღის გაზიფიცირება. ხუთი საბავშვო ბაღია, კერძო 26 მაისზე ნომერ 6-ე საბავშვო ბაღი, აკაკის ქუჩაზე 42 ნომერში მდებარე 6-ე ბაღი. 26 მაისზე პირველი ბაღი უკაცრავად მარჯანიშვილის ქუჩაზე მდებარე საბავშვო ბაღი, თამარ მეფის ასორში მდებარე და გორის 195-ში მდებარე ბაღი. ამ ხუთი ბაღის გაზიფიცირება მოხერხდება ახლა რა, ამ აკაც 200,000 აკაც 200,000 იყო აკაც გამოყოფილი. ანუ სულ 600,000-ია.